მემინდა კითხოთ გიორგი ბარამიძის შესახებ. Რა შეგიძლია თქვენ გვითხრათ მის შესახებ ამ საქმესთან დაკავშირებით? Ну, сади адамიანი, რომელიც იმც ალბედით დილას, როდესაც ხდებოდა ამ ყველაფრის გაფორმება, ამაში მონაწილეობდა. Ано ესე უნდა შეკრებილი იყო რამდენიმე ადამიანი, მათ შორის სააკაშვილი, ადეიშვილი, მერაბიშვილი, ბარამიძე და ჟელობდნენ და ნივთები მიეტანათ იქ და სადალაგებინათ. Სხვათა შორის ეს ნივთები არაერთხელ ვისაუბრია იმაზე, რომ ამ ნივთებზე იქ რაც აღმოაჩინეს, ეს ბოთლებია, ჯიქებია, ბოჯომია, რაღაც ასე შემდეგ, ძეხვეული იყო იქ თვითონ და წვენები. Და თითქოს ეს ადამიანები ამას ყველაფერს ხელს კიდებდნენ, სვამდნენ და არაფერზე არ დატოვეს, არც ანაბეჭდი, არც დნმ-ის კვალი. Ამის მიზეზი ძალიან მარტივია, იმიტომ ყველა ეს ნივთი, აბსოლუტურად ყველა ეს ნივთი იქ არის მიტანილი და ზუსტად ამ ნივთების მიტანას და დალაგებას იგი დაედოთ, იქ ბოთლისად დაედოთ და რა ექნათ, აფორმებდნენ ეს შესანიშნავი ოთხეული. Ბატონო გოგლა, რახან თქვენ თქვათ ამას ამტკიცებთ და რახან ამბობთ, რომ ეს იყო მკვლელობა? Ანუ თქვენ იმასაც ამტკიცებთ, რომ ეს ადამიანები იმყოფებოდნენ შემთხვევის ადგილზე, ვინც თქვენ ჩამოთვალეთ? Არა, მე რაც ვისაუბრე ამ წუთას, ეს არის ჯერჯერობით ხდებოდა პოსტფაქტუმ. Მანამდე? Მანამდე და ხდებოდა, ამას უკვე გამოძიება ითვლის.